29 დეკემბერს 10 საათზე რუსთაველის თეატრში ნინო სურქულაძის საქველმოქმედო ფონდი ნატრის ხე ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო კონცერტს გამართავს. დეტალებზე თავად ისაუბრებს ნინო. ხო, მოგვიო მეცო-სოპრანო, ჭეშმარიტი ქართველი, ჩვენი მეგობარი და გამარჯობა კონცერტის მომწყობი. მოგვიყევი თუ შეიძლება ყველაფერი. პირველ რიგში მოგესალმები, ყველას მოგესალმები და გეტყვით რომ ჩვენი წინაღონისძიება გახსოვთ თქვენთან ვიყავით სტუმრად და ეს იყო ივლის, ჩვენ ყავდა 5 ბავშვი ბენეფიციარები, რომლებსაც შევეცადეთ რომ ყველა ერთად დავხმარებოდეთ და რა თქმა უნდა ჩვენ მაცხადებით ნომერს, სადაც ირეკებოდა, ასევე გადმორიცხვები კეთდებოდა ანგარიშზე და მოხდა ისე რომ ის ბავშვები რომლებსაც სასიცოცხლო ჭირდებოდა ოპერაციები მათ ეს გაუკეთდათ. ასეთი ბავშვებისთვის არის თქვენი ფონდი. რა თქმა უნდა, მძიმე დაავადებული ბავშვებისთვის, რომლებიც არიან კასაკობრივი თემა არის 1-დან 21 წლამდე და ერთ-ერთი ბავშვი ხა სწორედ ოპერაციას გაიგეთებს 11-ში დეკემბერს ქეთიაბაშიძე, გამგზავრა ავსტრიაში, უმაღლესი დონის კლინიკაში და ფოლდები შედეგებს და რა ვიცი. ეს არის პირველი კონცერტი დამსახურება, ხო? ეს არის არამხოლოდ ანუ ამ კონცერტიდან წამოვიდა ყველაფერი, ანუ ჩვენი ფონდის ასე ვთქვათ ფორმატი ისეთია, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ კონცერტი წარუადგინოთ ეს ბავშვები, შემდგომ უკვე ერთვებიან გარედან ადამიანები, ეს შეიძლება იყოს კერძო კომპანია, ეს შეიძლება იყოს თვითონ სამინისტრო, რომელიც შემდგომ ამ ბავშვებს ძალიან დაუდგა გვერდით, ჯანდაცვის სამინისტრო, იმიტომ რომ დაფარა ასევე მანაც გარკვეული თანხები თითქმის ყველა შემთხვევაში. ნანიკო ტორონჯაძეს, რომელსაც არის ფეხის მოკვეთა, ემუქრებოდა გადარჩა ამ ყველაფერს და ეხლა თავს ძალიან კარგად გრძნობს და ამით ძალიან ბედნიერები ვართ და თვითოული ის ადამიანი, რომელმაც ჩარიცხა ეს ერთი ლარი, ეს არის ასევე მათი დამოკიდებული. ნინო, ნომერს წავიკითხავ, თუ შეიძლება 0901 900-999. დიდი მადლობა, მე გავიმე 0901, მას უფრო ადვილად მე მამახსოვდება. 0901-900-999. ძალიან გრძელი ნომერია, მაგრამ იმდენი ცხრიანია, მე მგონი ადვილი დასახსოვრებელი. ეს ერთი დავშოთ, სულ არის ჩართული, მიღების რეჟიმში არის ეს. ეს უკვე ჩართული. არა, ეს სულ ჩართულია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რომ ახალ წელს უფრო ამაღლებული განწყობით შევხვდეთ და შედეგი მეტი იყოს და ამ დღეს 29 დეკემბერს ჩვენ უკვე რაღაცა თანხა შეგვიგროვდეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მაქვს იმის უფლება თქვა, რომ რეალურად გამოდის ეს ყველაფერი. ხანდახან მიფიქრია, რომ აი ჩვენ დილით რო ვდგებით ხოლმე, ხანდახან გვაქვს ჩვენი რაღაცა ესეთი ჩვევები, რომ აი მოდი მარჯვენა ფეხით ავდგები და ყველაფერი კარგად მექნება, ან მოდი ახლა აი ამ ქუჩით გავივლი. ხო გვაქვს, მაგრამ ეს მეცნიერულად არ არის დამტკიცებული, რომ რეალურად მოქმედებს. სურწმენა კი ბატონო, მაგრამ ეს ზუსტად არის დამტკიცებული, რომ რეალურად აღწევს ადრესატს და კეთდება კარგი საქმე. კარგი რა, რეალურად შეგვიძლია ადამიანების სიცოცხლე გადავარჩინოთ. ახლა აი ამ ეტაპზე ჩვენ ყავს რამოდენიმე ბავშვი, მათ შორის ლუკა ჩხარტიშვილი, რომელიც არის 13 წლის და ძალიან ესაჭიროება კი არა, სასიცოცხლო ესაჭიროება დახმარება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადება აქვს ერთად, ფეხზე სიმსივნე, ტერფზე, თავზე აქვს, თავში აქვს პრობლემა, ასევე აქვს პანკრეატიტი, რომელიც ყველა ორგანოებს ანადგურებს ფაქტიურად. 13 ის არის, მაგრამ როდესაც გერმანიაში გაიგზავნა საბუთები, იქიდან ესეთი ის მივიღეთ, რომ აქ არის იმედები, მთავარი იყოს თანხა, რომ გაკეთდეს გამოკლება და ყველაფერი. იმისათვის რომ ლუკა გადავარჩინოთ, უნდა დავრეკოთ ამ ნომერზე, უნდა უბრალოდ მოვიდეთ და ვისიამოვნო, შევათავსოთ სასიამოვნო, ასევე ძალიან სასარგებლო საქმეს 29 დეკემბერს 22 საათზე რუსთაველის თეატრში. ხა რატომ და სად ვიზიდო? ხო, სად ვიწევთ მაყურებელს, მოდი ესე ვთქვათ. მოკლედ, რახან ჩემი ფორმატი არის მაინც დაკავშირებული ხელოვნებასთან და აი სოლიდარობა და ხელოვნება ესე გავერთიანეთ ერთმანეთთან. გადავწყვიტე, რომ ისევ ჩემი მეგობრებისთვის მომეხმო, რომლებიც არიან საერთაშორისო დონის ძალიან ძალიან მაგარი ვარსკვლავები, ოღონდ ამ შემთხვევაში არ იქნება მხოლოდ ოპერის მომღერლები. ისინიც იქნებიან, მაგრამ გვეყოლებიან ისეთი საინტერესო სხვადასხვა აბსოლუტურად მრავალფეროვანი განსხვავებული სტილის მუსიკოსები, როგორც არის თუნდაც ანა რუცნერი, რომელსაც არ ვიცი საქართველოში რამდენად ცნობილია, ეს არის ჩელისტი ხორვატიიდან, რომელიც ფაქტიურად ითვლება, რომ აი ხორვატიას თუ ვინმე გასცდენია ხორვატიის საზღვრებს, ეს ყველაზე თვალსაჩინო და ცნობილი წარმომადგენელია ამ ქვეყნის როგორც მუსიკოსი. აქვს ძალიან თავისებური სტილი, ანუ შეათავსა ერთმანეთს და მიქსი გააკეთა კლასიკის, ხალხურის და როკის და ძალიან საინტერესოა და ძალიან ეფექტურია, თავის შოუს აკეთებს.
Ана შეგიძლიათ ნახოთ ამ კონცერტზე, თავი ძალიან საინტერესო ნომრებით. ასევე მარიო სტეფანო პიეტრო დარკი, რომელიც ამბობდოს იყო საქართველოსში და უყვარს საქართველოსში, ტანგოს ასრულებს ბანდონეონზე და აკორდეონზე, ანუ უკრავს, მაგრამ განსხვავება ის იქნება, რომ სიურპრიზები გველოდება, იმიტომ რომ ის ეგარისთან ერთად, ალბათ, მაგრამ მე არ ვიტყვი ზუსტად რა მოხდება. ბევრი სიურპრიზები ელოდება მაყურებელს. ასევე იქნება ოლივერ პული, რომელიც არის ბრიტანელი ა ფორტეპიანოს, ანუ ასე ვთქვათ, ვირტუოზი, რომელიც არის ძალიან საინტერესო პიროვნება და მიუხედავად თავისი ძალიან ესეთი, ნუ, ცირე ასაკისა, უკვე ძალიან ბევრი რამ მოასწრო. თან სოფლიოში დაუკრა, მათ შორის სამეფო ოჯახისთვის გააკეთა სპეციალური კონცერტი. მას აქვს თავის საქველმოქმედო ფონდი და ეხმარება ძაღლებს. ცირე ასაკი რამდენი არის? დაახლოებით 91 წელშია დაბადებული და თქვენ მიაგარეთ. ძალიან სიმპათიური ადამიანია, ის მე გავიცანი, მეგობრობთ უკვე წლებია და ოდესაც შევთავაზე ესეთი რამ, ის დაუფიქრებლად დათანხმდა, მე ხოლმე მოგიხსენებათ ახალხელოვანებს, ყველაზე დაგეგმილი პერიოდი ახალი წელს, სულ კონცერტები აქვს, მაგრამ ჩვენთვის ეს იმდენად მნიშვნელოვანია, ჩვენ მოვდივართ, შენს გვერდით ვართ და ოლივერი ასევე სხვათა შორის ამ კლასიკას და ჯაზს ათავსებს და ძალიან საინტერესო იქნება მისი გამოსვლა. ასევე იქნება ალექსანდრა სუმი, რომელიც არის არაჩვეულებრივი მევიოლინე, რომელიც თემ სოფლიოში მოგზაურობს და ყველა ესეთ ცნობილ ორკესტრებთან უკრავს, ის ვირტუოზულ ნაწარმოებებს შეასრულებს, ის იქნება ძალიან ძალიან საინტერესო სანახაობა, მე ვფიქრობ. და მასაც აქვს თავის ფონდი საფრანგეთში და ასე ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ნათლია, იგი მოინათლა უფრო სწორედ, აი ერთ-ერთი საფრანგეთის სისტემის ბავშვების დასახმარებელი სისტემის. და ასევე ისიც ძალიან დიდი სიხარული, ის მიზანი, რისთვისაც მოდიან. გაუქმა კონცერტები სხვათაშორის ესეთი კომერციული, სწორედ ამ კონცერტის გამო ჩამოვიდა საქართველოში. და ასევე ანა რუცნევა, რომელიც პირველი დაგისახელეთ, კანადაში ტური გააუქმა. და მოდი საქართველოში და რაღაც ესპანელი ხალხია რა. ძალიან მე მგონია რომ ხო, ანასაც თავის ფონდი აქვს, ანა სხვათაშორის ჰქონდა ანორექსია, რომლითაც შემდგომ განიკურნა. ძალიან ძლიერი ადამიანია, ძალიან ლამაზი ქალბატონია და იმდენად ზრუნავდა ამ თავის გარეგნობაზე, რომ ბოლოს ეს ანორექსია მოკლედ დაემართა და ეხლა აქვს ფონდი, რომლითაც ეხმარება სწორედ ამ ადამიანებს, ანორექსით დაავადებულ ადამიანებს. ასევე გვეყოლება ლუკა ლუჩინი, გიტარისტი არაჩვეულებრივი, რომელიც თავს ოფლიოში მოგზაურობს მარიო სტეფანოსთან ერთად აკორდეონისთან, საოცარი კონცერტები აქვს, ჯგუფი ეგარი. მეც ვიქნები, იქნება არაჩვეულებრივი ბარიტონი, რომელიც თან სოფლიოშია ცნობილი და აღიარებული როგორც ბუფოს, ანუ კომედიური ჟანრის საოპერო პარტიების შესრულებისთვის, ალფონსო ანტონიოცი, ისიც დამთანხმდა და მორბის და მოფრინავს. ლაურა ჯორდანო, რომელიც ასევე ძალიან ახალგაზრდაა, მაგრამ ყველა დიდ დირიჟორთან, ყველა დიდ თეატრში, რა ვიცი, პარიზის, ალისბურგის ყველგან ამღერებს, ისიც იქნება ჩვენთან ერთად, მაგრამ შესრულდება საესტრადო ნომრები, შესრულდება პოპი, იქნება ჯაზი, როკი, ხალხური, ასე რომ თქვენ გელით მართლა აი მე არ მინდა რომ გადავამეტო, განსხვავებული, ძალიან გამორჩეული და ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი და მე ვფიქრობ რომ ეს საახალწლო აი იმ ბევრ ლამაზ კონცერტებს შეუერთება ერთ-ერთ თავის წილებს. შეძენილი ბილეთიც ქველმოქმედება. ბილეთები გეზე თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ეს ბილეთები და სხვათაშორის ბილეთები გე ჩვენი მხარდამჭერია და ჩვენი ასე ვთქვათ მეგობარი ის გვეხმარება ჩვენ და მათ მადლობა. მე ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ორკესტრს. ეს არის ევგენი მიქელაძის საქართველოს სახელმწიფო ორკესტრი, რომელიც სრულიად უანგაროდ მიიღებს ამ კონცერტში მონაწილეობას. ეს ძალიან დასაფასებელია. რუსთაველის თეატრი, რომელიც ასევე უანგაროდ გვითმობს ამ დარბას და ის ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენი მხარდამჭერები, პირველ რიგში გალფი, რომელიც პირველივე ზარის შემდეგ შემოგვიერთდა, ასევე რაკია ჯგუფი, საქართველოსა და ისრაელის ბიზნეს პალატა და ლაბელ მედიკალი, ჩვენი ოფიციალური გადამყვანი Turkish Airlines და რომლებიც ბევრ ბავშვებს ეხმარება, ასევე თბილისი რუმსი, რომელიც ოფიციალური მასპინძელი იქნება. და შენი ნიმა ელექტრონიკსის და ამ ყველა მიღაცა აუდორჯი და მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მოგმართავ თქვენ დიდი მადლობა ამ ეთერისთვის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ გვეთქვა რა კონცერტი ელოდება მაყურებელს. ეხლა კი თქვენ გადაწყვიტეთ, სულ თუ არა წინა საახალწლოდ კარგი განწყობა და პლუს ის რომ გადავარჩინოთ ეს ბავშვები და მე ვერაფერს ვერ გეტყვი თქვენი გადასაწყვეტია და დარეკეთ 09-01-999 და მე მგონია რომ ჩვენ ყველაფერი გამოგვიგულა. დიდი მადლობა 29 დეკემბერს დასაავადე რუსთაველის თეატრში მე ვთქვა შეგახსენებთ? ჯანლუკა მარჩიანო იქნება დირიჟორი. ნუ მე მანამდე ეს ნომერი ჩართულია შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაგეხმაროთ. დიდი მადლობა. ნახვამდის.